ახლაც ამ რეზოლუციას აქვს ჩალისფასი, უფრო მეტი ჩალისფასიც არ აქვს, ჩალაძისფასი აქვს ამ რეზოლუციას. დღეს პრემიერ-მინისტრის ჯერი იყო. ირაკლი კობახიძე თავს ევროპარლამენტს დაესხა. რუსულ კანონთან დაკავშირებით მიღებულ რეზოლუციაზე თქვა, რომ დოკუმენტს არაფრის ფასი აქვს. ევროპარლამენტარები კი ოდიოზურ პოლიტიკოსებად გამოაცხადა. შემდეგი სტრატეგიულ პარტნიორებს მძიმე ბრალდებები წაუყენა, რომ თითქოს მათ საქართველოში რევოლუცია და ხელისუფლების შეცვლა სურთ. პრემიერი უვიზო მიმოსვლის გადახედვას გამორიცხავს ირაკლი კობახიძე. ევროპელ პოლიტიკოსებს ურჩევს ამ საკითხზე სხვა მიმართულებით გააკეთონ აქცენტი. ვიზა ლიბერალიზაცია არის ხელისუფლების და ქართველი ხალხის მონაპოვარი და არათუ ასეთი შანტაჟის ენით უნდა ესაუბრებოდეს ვინმე ხელისუფლებას და ქართულ ხალხს, არამედ პირიქით უნდა ზრუნავდნენ მაგალითად ამერიკაში უვიზო მიმოსვლის შემოღებაზე. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ პარტნიორების პასუხისმგებლობა და არა ის, რომ ვიღაცა მესაუბროს ქართულ ხალხს შანტაჟის ენით. ევროპარლამენტმა ევროკომისიას მიმართა, რომ რუსული კანონის მიღების შემთხვევაში საქართველოსთან უვიზო მიმოსვლის რეჟიმს გადახედოს. რასაც ოცნების პროპაგანდა მოჰყვა, რომ თითქოს ამ პროცედურას ევროკავშირი ვერ დაიწყებს, რადგან 27 წევრი ქვეყნის კონსენსუსი სჭირდება. გიგა გიგიაძე, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის მოლაპარაკების ბოლო ეტაპზე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე იყო და 2014-16 წლებში სავიზო ლიბერალიზაციის პროცესის კუთხით მთავარი მომლაპარაკებლის სტატუსი ჰქონდა, განმარტავს, რომ ოცნების წევრები საზოგადოებას ატყუებენ და შეცდომაში შეხავთ, რადგან უვიზო მიმოსვლის საკითხის გადახედვის დაწყებისთვის ევროკავშირის 15 წევრის თანხმობაც საკმარისია. ამ პროცესის ინიცირება შეუძლია როგორც რომელიმე ევროკავშირის წევრ ქვეყანას, ასევე ახალი რეგულაციებით ევროკავშირის კომისიასაც. ანუ ამ ორიდან ერთ-ერთის ინიცირების პირობის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება კონკრეტულად ამ მესამე ქვეყნისთვის, ანუ ვიზა ლიბერალიზაციის მქონე ქვეყნისთვის ამ პროცესის შეჩერება ჯერ 9 თვით და შემდეგ კი უკვე 18 თვით. ამიტომ ეს განცხადება ახლა რომელსაც ჩვენ ვისმენთ, არის კიდევ თუ გამომეორებ, ეს არის სრული სიცრუე და ეს არის საქართველოს მოსახლეობის უბრალოდ მოტყუება და მათი შეცდომაზე შეყვანის მცდელობა. რაც შეეხება კრიტერიუმებს, რაც უვიზო მიმოსვლის შეჩერების ფორმალური მიზეზი ხდება. ის ევროპაში მიგრანტებისა და თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობის ზრდას, ევროკავშირის წევრი ქვეყნების უსაფრთხოებისთვის პრობლემების შექმნასა და ქვეყნის მოქალაქეების მხრიდან ევროკავშირში ჩადენილი დანაშაულებების ზრდას მოიცავს. რონდერის ცენტრის მკვლევარი კახა გოგოლაშვილი ამბობს, რომ ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში საქართველოს ამ მიმართულებით დარღვევები აქვს. თუმცა სტრატეგიული პარტნიორების კეთილი ნების გამო უვიზო მიმოსვლის გადახედვის საკითხი დღის წესრიგში ამ დრომდე არ დამდგარა. მაგრამ თუ ივანიშვილის ოცნება რუსულ კანონს მიიღებს, მაშინ ევროკავშირისგან საპასუხო ნაბიჯიც იქნება. ეხლა როდესაც თქვა საქართველო თავად კმნის ესეთ პირობებს და თავად იწევს ევროკავშირს ესეთი მოქმედებებისკენ, ხო? და მათ უნდა რაღაც მტკივნეული რეაგირება მოახდინონ იმისთვის, რომ აჩვენონ გნებავთ ხელისუფლებას, თავრობას და გნებავთ ხალხს, რომ რაღაცა სწორად არ მიდის თქვენ ქვეყანაში, ხო? ამიტომ შეუძლიათ უბრალოდ ამოქმედონ ეს სტრაფი მექანიზმი და ძალიან სტრაფად მოახდინონ 9 თვით შეჩერება პირველ ეტაპზე. რუსული კანონის მიღების შემთხვევაში რომ ძიმე შედეგები დადგება. ამის შესახებ ივანიშვილის პოლიტიკურ ჯგუფ სტრატეგიული პარტნიორები ღიად და მკაცრად აფრთხილებენ. თუმცა ოცნება პოზიციას არ ცვლის და მზად არის რუსული კანონი მიიღოს და ამით საქართველოს ყველა მოქალაქის ისტორიულ მონოპოლარს ხაზი გადაუსვას. ოპოზიცია ამბობს, რომ ოცნების ტრადიციული პროპაგანდა თითქოს ევროპარლამენტის ეს რეზოლუცია და მისი გზავნილები არაფერს ნიშნავს მართველი პარტიისგან ტყუილი და დემაგოგი. ამ საფრთხეს რეალიზება ვერასდება, ეს რეალიზებული იქნება თუ ქართული ოცნება დარჩება მართვის ადამიანებთან. ქართული ოცნების ხელისუფლებაში დარჩენა ნიშნავს უარს ევროპაზე და ნიშნავს დიახაც ძალიან მტკივნეული გადაწყვეტილების მიღებას ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან. შეუჩერდება საქართველოს მოქალაქეებს უიზოდ მიმოსვლის შესაძლებლობა ევროპის ქვეყნებში. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ოქტომბრამდე არ დადგება აუცილებლობა, რომ ევროკავშირმა დაიწყოს უკვე განხილვა წევრი ქვეყნების დონეზე უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე და ჩვენ ოქტომბერში შევაჩერებთ რუსულ ხელისუფლებას და შევინარჩუნებთ უვიზო მიმოსვლას ევროკავშირთან. როგორც პროდასავლური დემოკრატიული ოპოზიცია ამ ქვეყნის, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება არ იქნას მიღებული ევროკავშირში, იმიტომ რომ დარწმუნებული ვართ, ხელისუფლება სულ რამდენიმე თვეში შეიცვლება და ჩვენ არამხოლოდ შევინარჩუნებთ უვიზო მიმოსვლის სიკეთეს, არამედ კაპიტალიზებას მოვახდენთ კანდიდატის სტატუსზე. უვიზო მიმოსვლის შეჩერების მექანიზმი ევროკავშირმა რამდენჯერმე უკვე ამოქმედა. ევროპის 27 ქვეყანაში უვიზოდ ვეღარ ჩადიან ალბანეთისა და ვანუატუს მოქალაქეები. ამავე რეგულაციებით გამარტივებული სავიზო რეჟიმი შეუჩერეს რუსეთსა და ბელარუსს.